ამჯერ მე არ მეც კომკალაზე. მე არ მაშოთქ მეზურე. ჩვენ 18 წლის ისევს ოლ ნიუტონის სასწავლო სკოლაში. ჩვენ ისურვია დავრაგის წელი და სტარტაპ ამბანში, რადგან გავახორციელოთ ის იდეა, რომელიც ჩვენი აზრით ძალიან საინტერესო იქნება ჩვენ თავის ადამიანებისთვის და არა მარტო მათთვის. გვინდა გავაკეთოთ ჯუნკაჩერები, რომელიც პირველი ამერიკელების თქმით ასუფთავებს ოთახს ცუდ ენერგიისგან. გვინდა გავაკეთოთ ჯუნკაჩერები და შევცვალოთ დიზაინი მათ, როგორც არის ფერი, ზომა და ფორმა. ამიტომ გჭირდება თქვენი დახმარება, რომ დავრაგის სტარტაპ ამანში და განახორციელოთ ეს პროექტი.